Odisa pereps premieri politikinian tsasla chven vubrundebit temas amdenime tsutis in estonori gamotsemistvis micemuli intervyus shemdeg pirveli gantsxadeba gaaketa sakartvelos premier-ministrma da Nata Khadjaia mushaobs temaze romelsats pirdapir etershi chartot Nata ras atsxadebs Bidzina Ivanishvili. Tamar Bidzina Ivanishvili atsxadebs rom is kveqnis datoveba sapresidento archevnebis shemdeg arapirebs is rcheba sakartveloshi da gaagrzelebs samokhalako sektoris gazlierebas is chventan saubarshi zustad randomime tsutis chavtseret chven es intervyuis ambobs rom შეეცდება რომ საზოგადოების ყველა კითხვას ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდოს ის რამდენიმე დღეში გავრცელებს სპეციალურ წერილს სადაც მისი გეგმების შესახებ იქნება საუბარი ჩვენ დღეს მას ვკითხეთ ვინ მოიაზრება პრემიერ-მინისტრის სავარაუდო შემცვლელად თუმცა დღეს ბიძინა ივანიშვილმა ამ თემაზე კომენტარის გაკეთება არის სურვა ჩემი წასვლა არ პოლიტიკიდან არ ნიშნავს წასვლას ქვეყნიდან და არ ნიშნავს იმას რომ მე გავურბივარ სირთულეებს ან გავურბივარ პასუხისმგებლობას ან ჩემს დაპირებებს ჩემი პოლიტიკიდან წასვლა მოხდება იმ შემთხვევაში, როდესაც აღარ იქნება საჭიროება ყოფნის და უფრო რთულ და უფრო საჭირო პროცესებში ჩავერთვები, რასაც ქვია საზოგადოების განვითარება. გაცილებით რთულ საზოგადოება მთავარი და გამსაზრდელი ყველას და ყველაფრის. არსად არ გაურბივარ მე, არსად არ მივდივარ, მე წავალ მაშინ, როდესაც პირველ რიგში ჩემი გუნდის წევრებს განუმარტავ კარგად და კარგად გაიგებენ რომ ამით არაფერი არ დაზიანდება და მხოლოდ პლუსები იქნება იმაში რომ მე პოლიტიკიდან გავალ და ესევე გაიგებს საზოგადოებას. საზოგადოებას განუმარტავ იმდენს სანამ არ დავარწმუნებ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ კითხვები დარჩება, თუ იქნება საშიშროება იმისა რომ ჩემი წასვლით შეიძლება თქვათ განვითარებას ან მთავრობას ან ქვეყანა ზოგადად რამე დაემართოს, რა თქმა უნდა, მე არცა წამსვლელი არა ვარ. მე წავალ მაშინ, როდესაც ჩემი გადმოსახედიდან ეს შესაძლებელი იქნება, შესაძლებელი იქნება. მე წავალ მაშინ, როდესაც დალაგებული სიტუაცია იქნება. მე წავალ მაშინ, როდესაც შფოთვა არ იქნება საზოგადოების, რომ ჩემი წასვლით რამე დაშავდება. მე ესე ვხედავ ამ მოვლენებს. Როგორც უკვე გითხარით, პრემიერ-მინისტრი რამდენიმე დღეში გავრცელებს წერილს, სადაც დეტალურად იქნება მოცემული გეგმების შესახებ, რომელიც ბიძინა ივანიშვილს საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გააჩნია.